ჩემთვის აკადემოსი ნიშნავს ოჯახს, სიყვარულს, მეგობრობას. თანაც ბაღიდანვე აქ ვარ და სხვანაირად წარმოუდგენელია. 3 წელია, რაც ამ სკოლაში ვარ და ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის, რაც აქ შევიძინე, ესაა დაცულობის შეგრძნება. რომ მართლაც თავს დაცულად ვგრძნობ. ვიცი, რომ უყვარვარ. ზრუნავენ ჩემზე და ხელს მიწყობენ ჩემს განათლებაში. მე 4 წელია, რაც სკოლა აკადემიაში დავდივარ და ამ 4 წლის განმავლობაში მე ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და ძალიან ბევრი ადამიანი გავიცანი და მასწავლებლები არაჩვეულებრივები არიან და ძალიან მიხარია ამ სკოლაში რომ ვარ. პრინციპში, რაც თავი მახსოვს, სულ ამ სკოლაში ვარ და ძალიან მიხარია აქ მოსვლა. თითქოს გაკვეთილები რომ დამისრულდება და სახლში მოვდივარ, სადღაც სხვის სახლში მგონია თავი და ძალიან მიყვარს აქ მოსვლა, რადგან ძალიან კარგი გარემოა და ასევე ხვდები ჩემს მეგობრებს. ანუ ყველაზე მეტად, როდესაც სკოლაში მოვდივარ, ის მიხარია, რომ აი კარგად სწავლობთ, თან თამაშობთ, ან თან სწავლობ და თან თამაშობ, თან ორივე ერთად. როდესაც აი დიდი შესვენება არის, ზოგჯერ ჭამ ხოლმე, ზოგჯერ ვერთობი, რა ქვია, ფეხბურთს თამაშობ და ათობადას ჩემ მეგობრებთან ერთად. ძალიან აი სახალისოა რა. საინტერესო შეკითხვაა. წლების მერე გამახსენდება ბედნიერი ბავშვობა და ჩემი მასწავლებლები და ჩემი კლასელები. ალბათ ყველაზე მეტად სკოლაში მოსვლისანავე მაბედნიერებს ჩვენი დამრიგებელი მაია მასწავლებელი. მართლა ძალიან ერთგული, ყოველთვის ჩემ მხარეს რომ არის, ისეთი დამრიგებელია და ესე ძალიან პოზიტიურად მოქმედებს ჩემზე და ერთგვარი დაცულობის გასცასაც მიქმნის. მე მომწონს ამ სკოლაში სწავლა, გართობა და გემრიელი საჭმელის ჭამა. ანუ წლების მერე გამახსენდება დირექტორი მეუბნება, რომ უფრო კარგად ვისწავლოთ. წლების შემდეგ რა დამამახსოვრდება? ჩემი აზრით, მეგობრები, ქეთით დამზადებული საჭმელები, რომელიც ძალიან გემრიელი არის და აქ როგორი მოპყრობაც არის, ძალიან მომწონს. ალბათ წლების მერე სკოლის გახსენებაც არ მომიწონს, იმიტომ რომ ყოველთვის მახსოვდეს იქნება როგორც ერთ-ერთი ესეთ ადგილი, რომელიც ძალიან მაბედნიერებს და ჩემთვის ძალიან კომფორტულია.